ინგა ნამცხვარს ლიასთან ვაცხობ თუ ჩვენთან? ლიასთან კაცო, ისეთი ბისკვიტი ამოყავს მაგის გაზიზღუმელს, რომ სიაში ჩახედე მიდი შენ რა გიწერია მანდ. მოიცა გეტყვი ნოუთებში მქონდა ჩაწერილი. შუალედური კონსპექტი, მაღლიბის ჭორი, აი აქ არის ნამცხვარი. ესე იგი ერთი ცალი შაქარი, კალათა აიღე ხელში. აჰა, შაქარი ავიღე, ეს ვანილი. გაისუნი აქ ამას. კვერცხიც ხო გვინდა? კი, 10 ცალი. გამოიწერეთ არხი თუ გიყვართ კნუტები და დაალაიქეთ თუ გიყვართ გოჭები. დააკომენტარეთ რომელი გირჩევნიათ. ხო, ეგენი იქით არის. ვა, თიკ, შენც აქ ხარ? რა შვები, მოხვედით უკვე? გოგო, მოვედი ხო, მაგრამ დედაჩემმა სახლში ამოდიო ჯერ და მერე საღამოს გავიდეთ თუ გინდა. აუ გოგო, კი მეზარება დღეს, ნამცხვარს ვაცხობთ ლიასთან. ნუ ესენი აცხობენ, მე უნდა ვუყურო. გოგო, მომისმინე, ეხლა რო ავალ სახლში მოგიყვები რაც გავიგე ბექაზე და ანანოზე. ახლა ხმა მახლა არ მოусმინო არ დამღოპა. ინგა ძლივს გიპოვი ამ სტაფილოსფერ ფასებს დაძლევ თუ რას აკეთებ? გოგო, ისეთაც სტაფილოსფერი და მწვანე ფასები არ არის ყველგან. ისეთი აქციები აქვს კლუბის წევრობაზე. მისმინე, მანდ რძე გვიწერია? რძე? დაიცა. არა, არ წერია. ხო, კაი, მაინც ავიღებ, ახველებს ომარიკოს და დავალევინებ. ომარიკოს როდის ახველებს? კაი, ხო, არ ახველებს, მაგრამ ისეთ ფასად არის, რომ სამომავლო სახელებისთვის ავიღებ. კაი, ხო, ჩადი. თეკლე, კიდე აქ შემოხვედი, რამე და გავიწყდა? ანუ შანსი არ არის სახლამდე ვერ მოითმენდი, აქ ჭორი რო არ კითხე, აა? ესე იგი ბექას თურმე გუშინ.